საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო დონორთა საკოორდინაციო შეხვედრას უმას პინძლებს სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრა რეგიონული განვითარების სამინისტროს ინიციატივით იმართება და მას საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსის საერთაშორისო და organizațiile წარმომადგენლები დაესწრებიან. Შეხვედრაზე David Narmania, საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბოლო 6 თვის საქმიანობისა და სამომავლო გეგმების ანგარიშს წარადგენს. Დონორები ასევე მიიღებენ სრულ ინფორმაციას დეცენტრალიზაციისა და თვითმმართველობის სტრატეგიის განხორციელების მიმდინარეობის შესახებ, რომელსაც კონფერენციის მონაწილეებს ministris პირველი მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი გააცნობს. კონფერენციაზე მიმდინარე და დაგეგმილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მოხსენებას ministris მოადგილე Șoata Murgulia Gaketeps, Șehodrazia Sevesit, Udgamova Gairos, Mudmivic, Armamadganis, Mudgile, Sakartulši, Nita Paulovica.